ამის პარალელურად უკრაინის ზოოპარკები ცხოველებს გასაჭირში არტოვებენ და მათ ყოველდღიურად საკვებითა და წამლებით ამარაგებენ. თუმცა იმისთვის, რომ ცხოველებმა არსებობის გაგრძელება შეძლონ, კიევის, ხარკოვისა და მიკოლაევის ზოოპარკები დახმარებას საზოგადოებას სთხოვენ. თბილისის ზოოპარკი ევროპის ზოოპარკებისა და აკვარიუმების ასოციაციასთან ერთად ცდილობს მეგობარ ქვეყანაში მყოფ ცხოველებს დახმარება გაუწიოს. როგორ და რა სახით შეგვიძლია ჩვენს მოქალაქეებს მათი დახმარება, ამას ჩვენი სტუმრისგან გავიგებთ, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვირთება. ჩვენი სტუმარია თბილისის ზოოპარკის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი მზია შარაშიძე, რომელსაც ვთხოვთ სტუდიაში. მზია, გელოდებით. დილამ შეძობი ჩვენთან. დიდი მადლობა რომ მოხვედი. ვთქვით რომ ვიყოთ ხნეთ. ვიცი რომ თავში ჩაქცა მანქანა, მაგრამ აიც მოხვედი. ხავარია რომ მოახწია და ახლა სტუდიაში. მე პოლის ჯოხებით ხვედი. კარგი, მაშინ გადავიდეთ საქმეზე და პირველ რიგში გვაინტერესებს რა მდგომარეობა. უი, ეთერში ვართ უკვე. ეთერში ვართ. მე მგონია რომ ჯერ შემოვარდი რეკლამის დროს. იმიტომ იყო ჯოხები და რაღაც. იმიტომ იყო რა, რაღაც ჯოხებზე გიყვებოდით ამას. დილაშვიტობის, მოკლედ ბოდიში რომ ესეთ ქაოსურად. ქაოსურად შემოვარდი. არაუშავს. არაუშავს. ჩამოჭდი ეს თოლში ჩარჩენილი. ხო, გვაინტერესებს ახლა უკრაინაში მყოფი ცხოველები რა მდგომარეობაში არიან ზოოპარკში და რა და რა სახის დახმარებას უწევენ და რა სახის დახმარებას ჭირდებათ. აი ეს ამ ამბავში რომ გაგვაკვირდა. ესე იგი ამჟამად უკრაინის ზოოპარკებში როგორ თლიან ქვეყანაში არის ცუდი მდგომარეობა, რაც აბსოლუტურად გასაგებია. ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ძირითადად უკრაინის სამ ზოოპარკთან, ეს არის კიევის, ხარკოვის და მიკოლაევის ზოოპარკი, ზოოპარკები, რომლებიც ჩვენ მსგავსად არიან ევროპის ზოოპარკების და აკვარიუმების ასოციაციის წევრები. კანდიდატები უბრალოდ, ანუ ეს არის წარმოიდგინეთ ევროპის ზოოპარკების დიდი გაერთიანება, რომელშიც გაწევრიანებულები არიან ევროპის საუკეთესო ზოოპარკები და ჩვენც აი ამ სამი ზოოპარკის მსგავსად ვართ ამ დიდი ორგანიზაციის წევრობის კანდიდატები, თუმცა ჯერ არ გავწევრიანებული ვართ. რაღაცნაირად ესე ვეძახით ხოლმე, რომ ეაზა არის ზოოპარკების ნატო, ასე ვთქვათ და ჩვენს ველოდებით მაპი გვაქვს ჩვენც და უკრაინის ზოოპარკებსაც. იმდანაც რთული სიტუაცია აქვთ მათ ახლა, რომ ფაქტიურად ხაზზე არ ვართ მათთან ესე მუდმივად ვერ ვეკონტაქტებით და თვითონ აი ამ ეაზამ ორგანიზაციამ რამდენიმე დღის წინ გამოგგზავნა თხოვნა მეილი, რომ თუ შეიძლება თავი შეიკავეთ ზედმეტი მათი ზედმეტად შეწუხებისგან, რადგან არ აქვთ ფიზიკურად იმის რესურსი. წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი წერს და ზოგი დახმარებას სთხოვს და ზოგი მდგომარეობას კითხულობს, მათ არ აქვთ უბრალოდ იმის რესურსი, რომ პასუხი გასცენ ყველას. ამიტომ ჩვენ ძირითადად აი ამ განახლებულ ინფორმაციას გვაწვდიან ევროპის ზოოპარკების წარმომადგენლები, რომლებიც არიან შემდეგ პირდაპირ ხაზზე მათთან. და რა არის ეს ინფორმაცია, აი ბოლო? ინფორმაცია არის ის, რომ რა თქმა უნდა აქვთ პრობლემები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხალხის ნაწილმა დატოვა ქალაქები და ფიზიკურად შეუძლებელია რომ დავუშვათ ამდენ ცხოველს გაუმკლავდეს ის მცირე რაოდენობა ადამიანებისა, რომლებიც ზოოპარკებში არიან დარჩენილები. ეს ხომ არ არის მხოლოდ დავუშვათ საკვები და წყალი, ცხოველებს ჭირდებათ ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს ადგილზე მიიტანენ. და რადგან დიდი რაოდენობა ადამიანების და მათ შორის ხა ზოოპარკის თანამშრომლებიც ადამიანები არიან, ტოვებენ ქვეყანას, ამიტომ რა თქმა უნდა აქვთ დიდი პრობლემები. სია და რით შეგიძლიათ თქვენ თბილისის ზოოპარკს და ჩვენ მოქალაქეებს რომ დავეხმაროთ? ჩვენ რამდენიმე დღის წინ ზოოპარკის Facebook გვერდზე გამოაქვეყნეთ განცხადება და დავეყვდენით თავად აი ამ ზოოპარკების მიერ მოწოდებულ და გავრცელებულ ინფორმაციას. მათ კიევის და მიკოლაევის ზოოპარკებმა მიმართეს ესეთ მხერხს, რომ ისინი საზოგადოებას თხოვენ ონლაინ შეიძინონ ზოოპარკის ბილეთები, რათა მოგეხსენებათ ჩვენც ასე ვართ, დამოკიდებულები ვართ შემოსული ადამიანების გადახდილ თანხაზე, ანუ ბილეთების გაყიდვაზე. ახლა ბუნებრივია ამ ზოოპარკებში ბილეთები არ იყიდება, შესაბამისად იქნება დეფიციტი. ამიტომ ასეთ ხერხს მიმართეს, რომ აი ასე ონლაინ ნებისმიერ ადამიანს სოფლიოს ნებისმიერ წერტილში აქვს შესაძლებლობა, რომ შეიძინოს ზოოპარკის ბილეთი. ეს ამ ბილეთების ღირებულება არის დაახლოებით 10 ლარი და ამგვარად გამოხატონ მათი ხარდაჭერა. ხარკოვის ზოოპარკი ყველაზე ცუდ მდგომარეობაშია და ამ პოსტში ასევე მითითებულია ხარკოვის ზოოპარკის რეკვიზიტები. კი, აი ახლა მაყურებელი სწორედ და როგორც
Հորգործ չույն էազագուատ ոմինեպս իմպերիո չիսանը մատք էտև շեուզլիատրոմ դավուշած թանխը գամոյի տանոն դամ թանխի թիղինոն պրոդուկտեպի, ամիտոն պինասուրի դախմարեպա մատութի սախը գոլազեր նիշնոլովանիարով Հարդաչեր եմ դորմեմ գոնի գանդի սիտկոյբ իարոս, ազգադով է բայսածուր է բայիմիտ, թուրո գորեքցեմա սխով է լպստա, չու են ամբոլու պերիոչի դավինախետու ռամդենատ իսետուկատ ոլերանտուլի է, ուգրային ուլի սազգադով Պոստի կուղթեպա, ռոգոր մի խավտ, ռոգոր արտով է բենդա, զորիս մելսեցքի իցլիանի միստույսրոմ գամուկ է բոն, գերձը խավտ է, կատեպի, ձաղլեպի դա, ասե շեն։ Իյան, ամդենի պոտով նախետը չու են ախլարոդոսած ես ադամիանեպի Իմիտոմ նում չիր դեպատ հատքվոնոտ սխովելեպս պատրոնոպատ դա սակվանի։ Իասև Եվրոպի զողոպարկեպի ծխայի ամասոցիացիս էվրի զողոպարկեպի, իխմարեպի անր հատքվոնդա ուկայինի ձնելի սատքմելի է, հկ իյոշի մետնակրաբատ իսետի սիտուացիա ջերջերով։ Հանսպորտ իրեպաշ է պարեպա զգավուսի չու էր ուգործ մոգված ոտայի ազամ բոլու ինպորմացիա, ամժամատ առարիս սաճիրով, ամցխովելեպիս հրդուլի է այսետի ծխովել է բիսխով, անսկութրեմից դիտի, ծխովել է բիշլի կոստեմից դեմ ացեպլ է բիսխով, իխա ամսի շորեզ է ծխովել է բիս կատմողանը հրդուլի կնեպա իմ շեպքովեշի թումակի մատի տրանսպորտիրեպա գաղտեպա սաճիրով ու պրո մեզոբելի կ Հախմարեպիս պոնչի դա շեմ դեկուկ է այս դիդի օրգանիսացի է էազա, անացիլեպս այամ թելի օրգանիսացիիս ձևի զողոպարկեպիս մի երկատարից խողթանխեպս ուկ է ուկրայինեպիս զողոպարկեպիս սաճիրոյապեպիս թուլի, արիս հաղաց պրոցետուր է, բիրոմ լեպից ունդա գայի արոս սողոպարկ մամանամսանամ սրոլու պլեբիանի ձևրի կաղտեպը, թումցը կարգի արիս ուկո իսրոմ չու են մավի գվակուսասերությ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  չվենց կաղղթեպի թա մրգանիսացիս ձևրեպի։ Իմետի միքոնիոտրով ասեիք։ Իմետի միքոնիոտրով, միքոնիոտ իմետիրով ուգրայինը շիմ կոպից խովելեպի, կարգադիքնեպի անդա, շետվեպ են ադամիանեպի, մաս տախմար Սողոպարկիս դիրեկտորիս ինտերվիուր, ամելի ձալիան էմոցի ուրած սա ուբրոպ դա իմազը թուր անդկոմար ախո Սողոպարկեպշի դա, կամախսնդը չու ենի Սողոպարկի ալդի դոբիս պերիոչի դա, ձան կարգա դվիգրձենիր ամտենտ թու ուրատքոնդ արիս շեսածրաբլով է խատիլ արի մեմ գորի անկա գողարի պեպս կանսեպուտրեպիտ կարգի իկնեմը, թու ամդի մետրոս մատ ասեմ այնց դա ուտքեմ։ Վիսատ չէ ուզնեմ։ Վիրջի զողոպարկիս Վեիսպուկ կերծեպա խանով դա ամմ ծորովի ինպորմա